მონოდიეტ ები და მონოდიეტ ები გულის ხმობს რაღაცნაირად. ხუთ დღეში ხუთი კილოს დაკლებას და ერთ კვირაში ოთხი კილოს დაკლებას და შიმშილს და სიგიჟეს და ყველაფერზე უარის თქმას და ერთი კვერცხის და ერთი იოგურტის ჭამას მთელი დღე ან არ ვიცი არაჟნის დიეტას ან არ ვიცი უკიდურეს ფორმებს, რომელსაც ჩვენ ხშირ შემთხვევაში ვირჩევთ და მე წლების განმავლობაში ვირჩევდი, იცოდეთ რომ ქმნის მენტალურ პრობლემებს. თქვენ გაგიმართლათ, თუ ამან თქვენ ცხოვრებაში მენტალური პრობლემა არ მოიტანა, არაფერი ისე თქვენს ტვინს არ სტრესავს, არაფერი როგორც უძილობა, როგორც არაღრმაძილი და არაფერი ისე უძილობას ხშირ შემთხვევაში არ იწვევს როგორც შიმშილი. სანი, მოდი აქ. ამიტომ არის შიმშილოდ. სანი, ნუ უყებ. მეორე რაც მინდა გითხრათ, რომ როდესაც თქვენ სანი დამეცადე ინტერვიუს ჩაწერა. მოდი აქ შენ, მოდი აქ დაჭიქი, ძალიან სწორად წერ, მოდი აქ. მიდი გეძახიან შენი მეგობრები. კადი, კაიაზე. ხო, მიდი აიმანზე კადი. თუ ჩვენ მივიღებთ გადაწყვეტილებას, რომ არსა დაგვეჩქარება, რამდენი წლისაც არ უნდა იყოს 51-ის, 52-ის, 53-ის, 50-ის, 35-ის, 28-ის, ამას ხომ მნიშვნელობა არა. ჩვენ სურვილს ვიყოთ ბედნიერები, ვიყოთ ახლები და ცხოვრება თავიდან დავიწყოთ, რამდენი წლის ასაკში გადავწყვეტავთ, ამას ხო არანაირი მნიშვნელობა არა. უბრალოდ თუ 40 წელს გადაცილებული ხარ, ამას უფრო დიდი სიამოვნებით ირგებ, იმიტომ რომ ახალგაზრდა როდესაც ხარ, რაღაცა ცხოვრების ცვლილების სურვილი სტატისტიკურად უფრო მცირეა. და რაც უფრო მეტად უახლოვდები 5-6, მით უფრო მეტად გინდა რომ რაღაცები თავდაყირა დააყენო და თავიდან დაიბადო და ამიტომ ესმის რომ მეტი кайფი აქვს სხვა ასაკში მიღებულ რაღაცა ისეთ მკვეთრ შედეგს. მაგრამ თუ ჩვენ მივიღებთ გადაწყვეტილებას რომ ვარჯიში აუცილებელია და სტერეოტიპია რაღაცნაირი თუ ამოთ რომ აი სავარჯიშო სპორტ დარბაზის ფული არ მაქვს. ყველაზე ეფექტურად ვარჯიშობ ახლა სახში, როდესაც YouTube-ზე ვრთავ სხვადასხვა ვიდეოებს და ამის დროს სულ მაქვს. როცა ამბობენ რომ ჯანსაღი ცხოვრების წესი ძვირია, მე ამას ვეთანხმები. ჯანსაღი ცხოვრების წესი ძვირი. იმიტომ რომ როდესაც ადამიანს ურჩევ რომ შენ უნდა ჭამოთ თევზი, ქინოა, ბოსტნეული, ხორცი, მე კიდე რაღაცა საიდი გვერდზე მიუდო, ავოკადო გემ, ეს ყველაფერი ძალიან ბიუჯეტურია. ძალიან ბიუჯეტურია და ქვეყანაში სადაც ადამიანები შიმშილობენ და იმის ფული არ აქვთ რა ელემენტალურად გამოიკვებონ ასეთი რჩევები ხშირად არის როგორც აი ფიქრობ რომ კი ურჩევ მაგრამ ხა ამის საშუალება იქინოა ამის საშუალება ყოველას და შესაძლებლობა არ აქვს მაგრამ არსებობენ ადამიანები რომლებიც ამის უფლებას საკუთარ თავს აძლევენ და ამიტომ ახლა რა ვიცი ვფიქრობ რომ ამ ჩვენ მრჩევებმა გაღიზიანება არ უნდა გამოიწვიოს და თუ თქვენ ფიქრობთ რომ აი ხარ ეს ჩვენ ესე შემაძლევა ზვირია მე გეთანხმებით რომ ეს ზვირია მე გეთანხმებით რომ ხშირ შემთხვევაში როდესაც აი ექთნებთ ამ კონია განსაკუთრებით ესეთი შეხება რომ ამბობე რომ აი ფთელი ღამე რო ვათენე ფენომას რო ვიყიდი ამ მოვალ შევჭამ რას ფიქრობ მე ხა სწორკვებაზე და რა თქმა უნდა ვსუქთები და მე რჩევებს რომ უსმენენ რომ ქინოა ჭამე და თევზი ჭამე ეხლა ვერ იზამს თუ ამოვიღებთ გლუტენს ვიღებთ იმ შედეგს რომ კუჭნაწლავის პრობლემა გვიგვარდება ზოგადად გლუტენზე უარის თქმა მე მირჩია ფსიქიატრმა რომ იცოდეთ იმიტომ რომ დადგენილია რომ გლუტენი იწვევს შფოთვებს პანიკურ შეტევას უძილობას და ასე შემდეგ რა არის გლუტენი გლუტენი არის ხორბლის წებო რომელიც ძირითადად არის ცომოლში მაგრამ არა მხოლოდ ცომოლში არის კეჩუპში არის სოსისებში და ბევრ რაღაცაში მაგრამ ძირითადად არის ხორბალში მაკარონში და ასე შემდეგ რაში არ არის არ არის ციციბურაში არ არის ბრინჩში და არ არის კინოაში დანარჩენში ყველაფერში არის შესაბამისად თუ ჩვენ გლუტენზე უარს ვიტყვით ამან შეიძლება ჩვენი მენტალური პრობლემების მოგვარება დაიწყოს გლუტენზე შეიძლება მიუღებლობა საერთოდ არ გქონდეთ ანუ ცელიაკია მაგრამ იცოდეთ რომ სასიცოცხლოდ მნიშვნელოვანი აღმოჩნდეს თქვენთვის ამ პროდუქტზე უარის თქმა ანუ თუ ჩვენ გავაქრობთ აი ესე ნახეთ რაც არ უნდა ბანალურად ჟღერდეს თუ ჩვენ გავაქრობთ შემწვარს ზეთში შემწვარს მოხრაკულს თუ ჩვენ გავაქრობთ ყველანაირ ცომს თუ ჩვენ გავაქრობთ ანუ ვაკარონს მათ შორის საფუარებს მოკლედ რა თუ ჩვენ გავაქრობთ ტკბილს ოღონდ არასამუდამო დოზირებულად მივიღებთ. გრძელვადი ანა ჩვენ მივიღებთ დაუსტრესავად იმ შედეგს, რომ ჩვენ ვიქნებით ცხოვრების წესს შევცვლით. საკუთარი თავი შეგვეყარდება ყოველ დღე საკუთარი თავი მოგვეწონება და ეს არ იქნება რაღაცა დადგენილი დოგმა, რომ ეხა 2 საათზე ეს უნდა ვჭამო, 4 საათზე ეს უნდა ვჭამო და მე ამას არ ვემხრობი. მე არც გრამობით აწონილ საკვებს ვემხრობი და არც იმას, რომ თუ შეიძლება გლუტენზე მიუღებლობა ქონდეთ, მაგრამ მაგალითად სიტყვაზე ერთხელ ხინკალი მოგინდეთ ან ხაჭაპური და თქვა არ თქვა თუ არის ამაზე მიიღეთ ჭამეთ ხინკალი ხაჭაპური და ორდღიანი შეშუპება იტანეთ, მაგრამ შემდეგ დიდი ხანი აღარ მიიღოთ ეს საკვები. მე ვფიქრობ, რომ ყველა ჩვენი გადაწყვეტილება უნდა იყოს გათვლილი იმაზე, რომ ჩვენ ვიყოთ ჯანმრთელები.
მეორე და ყველაზე მნიშვნელოვანი მენტალური პრობლემებისთვისაც და ყველაზე მნიშვნელოვანი წონის კლებისთვისაც და ფორმაში ყოფნისთვისაც და კარგად ყოფნისთვისაც არის ძილი. დააკვირდით ურთიერთობებს თქვენს გარემოში, თქვენს ოჯახში, თქვენს სამსახურში, ყველგან. და თუ შეამჩნევთ, რომ სადღაც ეს ურთიერთობები ტოქსიკურ ზღვარს გადადის, გამოიქეცით იქედან, ან რაღაცები რადიკალურად შეცვალეთ, იმიტომ რომ სანი მენტალურ პრობლემებს ქმნის ურთიერთობებიც. მენტალური პრობლემებიდან მოდის შემდეგ უკვე საკვებიტი აშლილობა. ანუ ჯაჭვია გადაბმული და მე ვფიქრობ, რომ თუ ამ ჯაჭვს რაღაცნაირად გავასწორებთ და მოვაგვარებთ, თუ ეს რა თქმა უნდა ჩვენზეა დამოკიდებული. მე ასევე მინდა გითხრათ, რომ არ დაუჯეროთ არავის, ვინც გეტყვით, რომ თქვენ გაქვთ მენტალური პრობლემები მაშინ, როდესაც მოგინდებათ პლასტიკური ოპერაცია. მე ძალიან დიდი ხნის განმავლობაში, როდესაც მქონდა გადაწყვეტილი, რომ პლასტიკური ოპერაცია გამეკეთებინა, მარწმუნებდნენ, რომ ეს არის მენტალური პრობლემა, რომ არ შეიძლება საკუთარი სხეულის წვალება, რომ ჩვენი თავი უნდა გვიყვარდეს ისეთი, როგორებიც ვართ, რა თქმა უნდა, ჩვენი თავი უნდა გვიყვარდეს ისეთები, როგორიც ვართ, მაგრამ ეს არ ნიშნავს იმას, რომ საკუთარ თავი უკეთესობისკენ არ შევცვალოთ, თუ ამის საშუალება და შესაძლებლობა ჩვენ გვაქვს და რაც მთავარია, თუ ამის სურვილი ჩვენ გვაქვს. ჩემი ცხოვრება რადიკალურად შეცვალა პლასტიკურმა ქირურგიამ. მე არავის არ ვაკრიტიკებ, ვინც მალავს ოპერაციებს, იმიტომ რომ ყველა საკუთარი გადაწყვეტილება აქვს ყველას, მაგრამ მე ვარ ის ადამიანი, რომელიც არასოდეს არ მალავ რა გავიკეთე. ჩემი მე არ შევქმნი იმ სტანდარტს, რომ გამოვიდე და თქვა, რომ აი არაფერი არ გამიკეთებია, ეს ჩემი არ მომწონს ეს სტანდარტი, არ არის გულწრფელობაზე არ დგას ეს სტანდარტი. მე ვამბობ, რომ მე გავიკეთე პლასტიკური ქირურგია, ჩავრია ქირურგი კოტე სულამანიძეს, საჯარო მადლობას ვეთქვი ყველგან, საჯაროთაც და ისედაც. ეს იყო ჩემი მუცლის ოპერაცია, ეს იყო ჩემი სხეულის ოპერაცია და მე ვთვლი, რომ ეს იყო ყველაზე სწორი გადაწყვეტილება ჩემს ცხოვრებაში ერთ-ერთი, რა თქმა უნდა, იმიტომ რომ ჩემი ცხოვრება ამ თავდაყირა დააყენა, იმიტომ რომ ჩემი თავი ძალიან მომწონს, იმიტომ რომ ჩემი თავი ახლა 10ჯერ უფრო მეტად მიყვარს და ნუ რა ვინო ჩათვლით, რომ პრობლემაა თუ თქვენი თავი რაღაცის გამოგიყვართ, ესია, როცა ფორმაში ხარ, როცა შენი თავი, შენი ხეული მოგწონს, ხო, გაცილებით უფრო მეტად გიყვარს. ამის გამოც ეს არ უნდა იყოს მხოლოდ მიზეზი. ამიტომ მე ყველა ქალს ვურჩევ იმის შესაძლებლობას, რომ ერთ დღესაც თქვენ ასეთი ტიპის ოცნებები აისრულოთ და საკუთარ თავში თუნდაც ამ გზითაც ჰარმონიაში მოხვიდეთ. კონკრეტული რჩევა ნანუკასგან არის. კარგი საუზმე, ისევ როგორც იკვებებიან. მე ვხუმრობ დიდრები, იმიტომ რომ სამი ნაჭერი პურის ჭამაც კი შემიძლია და ყველის დილით. შემდეგ ხილი, შემდეგ მაპატიეთ ამ რჩევისთვის, ვინც გაიფიქრებთ, რომ ამის ფინანსური შესაძლებლობა არ გაქვთ, მაგრამ ვისაც გაქვთ, თევზი თავისი საიდით და ბოსტნეულით, შემდეგ შეგვიძლია მივიღოთ ხორცი ან სალათი და ასე შემდეგ. ეს არის მარტივი გამოსავალი, ანუ ჩემი გამოსავალი საკუთარ თავთან ჰარმონიაში და ცხოვრების რადიკალურად შეცვლის დროს მდგომარეობდა ამაში. არანაირი მოხრაკული, არანაირი ზეთში შემწვარი, ტკბილი ძალიან შემცირებული, ხილი რამდენიც გინდათ, ფრეშ საჭმელი რამდენიც გინდათ, ჯანსაღი საჭმელი, არანაირი საფუარებიანი საჭმელი, პიცა ხაჭაპური ასე შემდეგ. ბევრი წყალი, ბევრი სიყვარული, ბევრი კარგი ენერგია, ბევრი ძილი და ბევრი მზე. ეს არის ჩემი რჩევა და მე გისურვებთ ბედნიერებას ყველას. მე მინდა რომ ყველა ბედნიერი იყოთ და ყველა მოახერხოთ ასე ცხოვრება, ყველა მოახერხოთ საკუთარი თავის პოვნა და ყველა მოახერხოთ თქვათ, რომ თქვენი სათავის საუკეთესო ვერსია შექმნით.